ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. გაიზრდება თუ არა უფასო მედიკამენტების სია, რა დრო დასჭირდება პროგრამის ანალიზი და რაზეა დამოკიდებული ახალი მედიკამენტების დამატება ჯანდაცვის მინისტრის პასუხების საქმის კურსში. ქარის სადგურების მშენებლებს სახელმწიფომ შესაძლოა ახალი მოთხოვნები წაუყენოს, რა რეკომენდაცია აქვთ ენერგეტიკოსებს და როგორია მთავრობის პოზიცია. საღამომშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. გაიზრდება თუ არა უფასო მედიკამენტების სია, ჯანდაცვის მინისტრს ჯერჯერობით კონკრეტული პასუხი არ აქვს, როგორც საქმის კურს სერგეენკომ განუცხადა, საჭიროა მინიმუმ 6 თვე გავიდეს, რათა პროგრამის ანალიზი განხორციელდეს. შეგახსენებთ, რამდენიმე დღის წინ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მზაზა სოფრომაძე მედიასთან საუბარში აღნიშნა, რომ შესაძლოა უფასო მედიკამენტების პროგრამაში ცვლილებები შევიდეს. Შეიძლება იმას, რომ როგორ მოხდება შემდგომი განვითარება. თეორიულად შეიძლება ორი მიმართულება წარმოვიდგინოთ, ერთი რომ გაიზარდოს იმ დაავადებების ჩამონათვალი, რომელიც ხაზიმი და გავუსვა ძალიან სკრუპულოზურად იქნა შერჩეული თავის დროზე, ან მეორეს მხრივ დარჩეს დაახლოებით იგივე ჩამონათვალი, ოღონდ გაიზარდოს მოსარგებლეების ჯგუფები, ასე ვთქვათ. ამის ზუსტი ანალიზის საშუალება ჩვენ მოგვეცემა მინიმუმ 6 თვე უნდა იყოს გასული, რომელიც ზუსტად წლის ბოლოს გადის, ჩვენ მონიტორინგს ვაკეთებთ და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლოს გვექნება შემდგომი გადაწყვეტილება, დარჩეს იგივე A ვარიანტში, გაიზარდოს მედიკამენტების ჩამონათვალი B ვარიანტში, ან გაიზარდოს მოსარგებლეების ჯგუფები C ვარიანტში. დიახ, ეს ძალიან მე შემთხვევით არ გამისვია ხაზი ამის მნიშვნელობაზე, ეს არ შეიძლება რომ ესე ხელაღებით გადაწყვეტოთ. ის დაავადებების ჩამონათვალის, რომელიც ექსპერტებისგან ხანდახან ვისმენ რომ საიდან მოიტანეს, ეს არის დაფუძნებული ჩვენი ქვეყნის ძალიან დეტალურ ეპიდემიოლოგიას და საერთაშორისო სტატისტიკას, რატომ ესე და არა სხვანაირად. ჩვენ შემთხვევით არ გადაგვიდგამს ნამდვილად ეს ნაბიჯი. ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას იზიარებს, მაგრამ ამბობს, რომ დისკრიმინაციული მიდგომა, რომელიც 2013 წლის 1 ივლისის მდგომარეობით კერძო სადაზღვევო სქემებში ჩართულ პირებს საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამით სრულად სარგებლობის უფლებას უზღუდავდა მიმდინარე წლის მაისიდან აღმოფხვრილია. მისივე თქმით, მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გადაიდგა კიდევ ერთი ნაბიჯი ზემოაღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად, კერძოდ მიღებული იქნა გადაწყვეტილება და განკარგულება, რომლის მიხედვითაც სადაზღვევო ბაზრების განახლება მოხდება არა ერთჯერადად და არამედ როგორც სადაზღვევო ინდუსტრიას, ასევე კლინიკებს და ჯანდაცვის სამინისტროს ბაზაზე ონლაინ წვდომა ექნება და ადამიანებს, რომლებიც დაკარგავს კერძო სადაზღვევო პაკეტს, საშუალება ექნება ძალიან მოკლე ვადაში ჩაერთოს სრულყოფილ პაკეტში. მე მოკლედ განგიმარტავთ, რა იყო 2015 წელს შეშურული სარჩელის შინაარსი. 2013 წელს, როდესაც დაიწყო საყოველთაო ჯანდაცვა, მოხდა გამიჯვნა, ვისაც ჰქონდა კერძო სადაზღვევო პაკეტი, ის ვერ გახდებოდა მონაწილე საყოველთაო ჯანდაცვის. ამის მერე ჩვენი მრავალგზის კატეგორიული მოთხოვნების მიუხედავად 2015-16 წლების განმავლობაში სადაზღვევო ინდუსტრიის დიდი ნაწილისგან არ მოხდა მონაცემთა ბაზების მოწოდება და ჩვენ მოკლებულები ვიყავით შესაძლებლობას, რომ ათეულობით 1000 მოქალაქეს, რომელმაც 2013 წლის მერე დაკარგა კერძო დაზღვევა, 2013 წლის მდგომარეობით იყო კერძო დაზღვეული, ანუ ვერ გახდა საყოველთაოს მონაწილე, შემდგომში 14-ში, 15-ში, 16-ში დაკარგა კერძო დაზღვევა, მაგრამ ვერ გახდა მთლიანი პაკეტის მოსარგებლე. სწორედ ეს იყო დისკრიმინაციული მდგომარეობა, სწორედ ეს იყო გამოწვეული იმის გამო, რომ სადაზღვევო კომპანიების არ თუ ისე მცირე ნაწილი აჭიანურებდა ჯიუტად ამ სადაზღვევო ბაზების მოწოდებას და საბედნიეროდ საკმაოდ აქტიური ნაბიჯების გადადგმა დაგვჭირდა, მაგრამ ეს პრობლემა, ეს დისკრიმინაცია მოგვარებულია 2017 წლის მაისიდან. პარლამენტი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რაც ოპტიმალური იქნება ქვეყნისათვის, მათ შორის პენსიის მიმართულებით, ასე უპასუხო ჯანდაცვის მინისტრმა საქმის კურსის კითხვას, იმასთან დაკავშირებით გაიზრდება თუ არა 2018 წელს პენსია, რაც სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პირველ ვარიანტში გათვალისწინებული არ იყო. სერგეენკომ კონკრეტულ პასუხს თავი არიდა და თქვა, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების მოვალეობაა მოამზადოს ბიუჯეტის წინასწარი დოკუმენტი, რომელიც უნდა განიხილოს და დაამტკიცოს პარლამენტმა. მისივე თქმით, მთავრობის დღევანდელი სხდომის შემდეგ 1 საათზე მეტი შეხვედრა
შეხვედრა მიეძღვნა ბიუჯეტის პარამეტრების წინასწარი პროექტის განხილვას, რომელსაც პარლამენტის ფინანსთა მინისტრი ნოემბრის დასაწყისში წარუდგენს და მასზე საკანონმდებლო ორგანო იმსჯელებს. შეეხება პენსიებს და მთლიანობაში ქვეყნის ბიუჯეტს, აღმასრულებელი ხელისუფლების მოვალეობა არის, რომ მოამზადოს წინასწარი დოკუმენტი, რომელიც უნდა განიხილოს პარლამენტმა და დაამტკიცოს პარლამენტმა. პარლამენტი არის მთლიანად გააწყვეტილების მიმღები ამაზე და მე ვფიქრობ, რომ პარლამენტში იქნება ამაზე მსჯელობა და საქართველოს პარლამენტი მიიღებს იმ გააწყვეტილებას, რაც არსებული რესურსების ფარგლებში იქნება ოპტიმალური ქვეყნისათვის, მათ შორის პენსიის მიმართულებითაც. ჯორჯია Global Utilities გურიაში ჰესის მშენებლობის დაწყებას 2018 წელს გეგმავს, როგორც კომპანიის ხელმძღვანელი აჩილ გაჩიჩილაძე აცხადებს, გურიაში ზოტი ჰესის მშენებლობისათვის მთავრობის შესაბამისი გარანტია უკვე წარდგენილი აქვს. ამ ჰესის დადგმული სიმძლავრე 54 მეგავატია, საინვესტიციო ღირებულება კი 60 მილიონი დოლარი. არის ზოტის ჰესი, ეს არის 54 მეგავატიანი. ახლა ხანს მოხდა მთავრობაზე, ასე ვთქვათ, მემორანდუმის დამტკიცება, ჩვენ გარანტიას წარუდგენთ, სამშენებლო გარანტია უკვე 4.4 მილიონი დოლარის ღირებულების გარანტია წარუდგენთ. ეს არის 60 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტი და 2018 სექტემბერში ვიწყებთ მშენებლობას, 2020 ბოლოს უნდა გავუშვათ. ქარის სადგურების მშენებლებს სახელმწიფომ შესაძლოა ახალი მოთხოვნები წაუყენოს, როგორც ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ განაცხადა, შესაძლებელია დეველოპერებისთვის ეგრეთ წოდებული სარეზერვო ბატარეების შექმნა სავალდებულო გახდეს, რადგან ქარი ენერგიის არასტაბილური წყაროა და მისმა ელექტროსისტემაში ჩართვამ სარეზერვო წყაროების გარეთ შესაძლოა პრობლემების შექმნას. ენერგეტიკოსების რეკომენდაციის ქარის ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია მთლიანი სისტემის დატვირთვის 20%-ზე მეც არ უნდა შეადგენდეს. დღეს საქართველოში ქარის მხოლოდ ერთი სადგურია. შეეხება თვითონ ამ ტექნიკური ხასიათის პრობლემებს, რაც შეიძლება ქარის სადგურების ჩართვას ქსელში ახასიათებდეს. ამაზეც ჩვენი სახელმწიფო ელექტროსისტემა მუშაობს ძალიან აქტიურად. დაქირავებული ყავთ შესაბამისი კონსულტანტი, რომელიც შეიმუშავებს ოპტიმალურ ვარიანტებს და ოპტიმალურ გზებს, რათა ქარის ელექტროსადგურების ჩართვა სისტემაში მოხდეს მაქსიმალური რისკის გაწევის გარეშე. ეს ოპტიმალური გადაწყვეტები სწორედ ამ ტექნიკური კონსულტანტის მიერ იქნება შემოთავაზებული, რაც არ გამორიცხავს კონკრეტულ ზონალურ ერთეულებში გადაცემის თვალსაზრისით იქნეს შემუშავებული გარკვეული შეზღუდვები თვითონ სიმძლავრის ჩართვასთან დაკავშირებით. ეს ერთი ასევე შესაძლებელია იქნას დამატებითი მოთხოვნები დაყენებული ამ ქარის დეველოპერების მიმართ, რაც გულისხმობს სწორედ სარეზერვო ბატარეების ეგრეთ წოდებულის შექმნას. პირველი ავეჯის კლასტერი საქართველოში მუშაობას იწყებს 30-მდე ქართული კომპანია საექსპორტო პროდუქტების შესაქმნელად ერთიანდება, რა კონკრეტული პროდუქციის შეთავაზებას აპირებს გაერთიანება ევროპისთვის. ელენე გოგბერაშვილი გვერდება საღამო მშვიდობის. ელენე, გისმენთ. საღამო მშვიდობის. ბექა პირველი ქართული კლასტერი ევროკავშირისა და GIZ-ის პროექტის ფარგლებში შეიქმნა და დღეისათვის ის 25 ადგილობრივ ავეჯის მწარმოებელ საწარმოს აერთიანებს. კლასტერის შექმნის მთავარი მიზანი მისი წევრი კომპანიების კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესებაა, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზრებზე. დღევანდელ შეხვედრაზე ქართული ავეჯის კლასტერის წევრები შეთანხმდნენ ერთიანი ბრენდის ქვეშ განავითარონ წარმოება, რომლის მასშტაბების გაზრდის გზითაც ისინი უკვე შეძლებენ. ისარგებლონ საქართველოსა და ევროპის ბაზრებზე არსებული შესაძლებლობებით. ეს გახლავთ ევროკავშირის დაფინანსებული პროექტი, რომელიც მიზანს ისახავს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობას. თავდაპირველად კლასტერის შესაქმნელად შეირჩა ავეჯის სექტორი, იმიტომ რომ ავჭალაში უკვე არსებობდა საწარმოები და მათ ჭირდებოდა დახმარება თანამშრომლობის გასაძლიერებლად. ამაში ჩვენ დავეხმარეთ, დავაკავშირეთ უცხოელ პარტნიორებთან და გავაცანით გერმანიისა და ბულგარეთის გამოცდილება. ავეჯის კლასტერის გარდა იგეგმება ტექსტილის, კინოწარმოების მიმართულებით და ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით კლასტერების ჩამოყალიბების ხელშეწყობა. Მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნულს მოაქვს ცოდნა და ხარისხს ამაღლებს და აწევს ამ პროდუქციის და ასევე ხელშეუწყობს აღნიშნული პროდუქცია გახდეს უფრო კონკურენტუნარიანი და გავიდეს ექსპორტზე. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 100 მილიონამდე წარმოება დღეს ავეჯის და დიდი იმედი გვაქვს, რომ იმდენად წარმატებული იქნება აღნიშნული კლასტერი, რომ და იმდენია კომპანია გახდება უკვე აღნიშნულ კლასტერში ჩართული, რომ საშუალება მოგვეცემა გავზარდოთ ჩვენი საექსპორტო პოტენციალი ამ პროდუქციის. ავეჯის მწარმოებელმა კომპანიებმა ჩვენს კამერასთან იმ პრობლემებზე გაამახვილეს ყურადღება, რაც დღეს ავეჯის სექტორის მთავარი გამოწვევაა. გამოწვევებს შორის დასახელდა როგორც ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ისე შრომის ბაზრის დაბალი დონე და მწარმოებლებს შორის კომუნიკაციის ნაკლებობა. ნებისმიერ ბაზარს აქვს თავისი პრობლემები, ხარვეზები, ხელისშეშლილი პირობები. ძირითადი პრობლემები, რაც შეიძლება დღეს დავასახელოთ,
ავეჯის სფეროში ეს არის არასაკმარისად კონკურენტული გარემო, ფინანსურ რესურსებზე წვდომის ცუდი პირობები ბანკებიდან, არასაკმარისად კარგი პირობები, კერძოდ უზრუნველყოფის საკმაოდ დიდი უზრუნველყოფა ბანკებიდან რაც ითხოვება და ფინანსური საშუალების არც თუ დაბალი საპროცენტო განაკვეთი. გლობალური პრობლემები, რომელიც გვაწუხებს, რომ ნედლეულია ძნელად საშუალო და თითქმის საქართველოში არ ეშოვება ავეჯისთვის ვარგისი ხე ან კადრები, რომლებიც ამ თანამედროვე მანქანებთან ძალზედ შორს დგანან, ასე ვთქვათ. აი ამ ყველაფერს ხელშეუწყობს, რა თქმა უნდა, ესეთი კოოპერაცია. ქართული ავეჯის კლასტერის წევრ კომპანიებს იმედი აქვთ, რომ წარმოებლებს შორის სინერგიით სექტორისთვის ბევრი პრობლემური საკითხი გადაიჭრება. მართალია ეს პირველი კლასტერია, თუმცა როგორც პროექტის ხელმძღვანელი პირები აცხადებენ, დაგეგმილი აქვთ ავეჯის სექტორის გარდა კლასტერების შექმნის ხელშეწყობა როგორც ტექსტილის, ისე კინოწარმოებისა და ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით. ბექა. მადლობა ელენა გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის ეთერში სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის პრაგრებში ფუნქციონირებას ჰოლოგრამული მუზეუმი იწყებს, სადაც დამთვალიერებელ საშუალებებს ექნება საქართველოს სხვადასხვა ღირსშესანიშნაობა ინტერაქტიული და ფოტორეალისტური ჰოლოგრამული მოდელების დახმარებით ნახოს, ასევე ტექნოლოგიური ინსტალაციები სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა ადგილებში იმოგზაუროს. ჰოლოგრამული მუზეუმის მუშაობის პროცესს ნინი ლონგურაშვილი ესწრებოდა, ნახოთ სტარტაპ საქართველოს მიერ დაფინანსებული პროექტის შესახებ სიუჟეტი. მე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ესე მინდა ესე უფრო ხატავ რა. პირველ რიგში ეს მუზეუმი ფიზიკური მუზეუმზე მეტად არის კონტენტის მუზეუმი რა. ანუ რას ვაკეთებთ ესე იგი ჩვენ როგორც კომპანია ამ ეტაპზე დაახლოებით 7 ობიექტი გვაქვს უკვე გაკეთებული, მაგრამ დაახლოებით 40-მდე ობიექტი არის საქართველოში, რასაც ჩვენ ვეძახით ლენდმარკებს, ანუ ღირსშესანიშნაობებს, საქართველოს ფიზიკურად ღირსშესანიშნაობებს, ისტორიულადაც, ოღონდ ვიზუალურადაც სანახავი უნდა იყოს. ამ წერტილებს ვასკანერებთ სამ განზომილებაში, სპეციალური ტექნოლოგიით, დრონებით, ფოტოაპარატებით, რაღაცებით, ლაზერული სკანერებით, შიგნიდანაც და გარედანაც. აი მაგალითად წარმოვიდგინოთ ჯვარი. სამ განზომილებაში დასკანერებული, სადაც ყველა მხრიდან შეგიძლია მოუარო. ქართველისთვისაც კი საინტერესოა, ისეთი კუთხით შეგიძლია ნახო ის ადგილი, სადაც ნამყოფი ხარ არაერთხელ. აი ამ კონტენტის შექმნა და ამ კონტენტის ერთობლიობას ვეძახი მუზეუმს. ჰოლოგრამული მუზეუმი ქალაქის ტურისტულ ცენტრში განთავსდება და წარმოდგენილი იქნება ჰოლოგრამული მაკეტები, რომელიც გაფორმებული იქნება სხვადასხვა ანიმაციებითა და აუდიო გახმოვანებებით. რისი მეშვეობითაც იქ მისულ სტუმრებს შეეძლებათ 360 გრადუსიან დიაპაზონში უყურონ, მიუახლოვდნენ მოდელების ცალკეულ ნაწილებს, ან მის პერსონაჟებთან შევიდნენ ინტერაქციაში. სარკე სტუდიაში დაიბადა ეს იდეა, ანუ სარკე ფილმების წარმოების და რაც ეს ტექნოლოგია სამგანზომილებიანი დასკანერების ტექნოლოგია შესაბამისად ჩვენი პროფესიული ინტერესიდან გამომდინარე განვითარდა რა რომ შეგვიძლია კინოში ეფექტისთვის ესეთი სკანირება მოვახდინოთ. თუ კინოში შეგვიძლია, მაშინ შეგვიძლია რომ ქართული ღირსშესანიშნაობებიც დავასკანეროთ. რა უყოთ მე იმ ღირსშესანიშნაობებს? მოდით ტურისტებს ვანახოთ. აი ამ მარტივი ლოგიკით განვითარდა ჰოლოზეუმის იდეა. მე უკვე სად როგორ და უკვე როცა ეს ამ ფორმაში მივიდა, ახლა განვითარდეს ხო, მაგრამ სახსრებთან არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კავშირში და ნუ იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობთ, რომ თვითონ როგორც ბიზნესით საინტერესო არის და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს სტარტაპ საქართველოსთვის და ამავდროულად პრინციპში ასე ვთქვათ, საზოგადო საქმეც ხო კეთდება, ცუდი ხო არ არის ის, რომ ჩვენი ღირსშესანიშნაობები დასკანერებული იყოს, ამას ხო მხარდაჭერა ჭირდება და ეთყობა ეს დაინახეს. მუზეუმში წარმოდგენილი იქნება 20-მდე საქართველოს ისტორიული და გეოგრაფიული ღირსშესანიშნაობებისა და კულტურული მემკვიდრეობების ამსახველი ჰოლოგრამული ექსპონატები. პროექტის ჯამური ბიუჯეტი 202.000 ლარია, საიდანაც სტარტაპ საქართველოს ინვესტიცია 100.000 ლარს შეადგენს. მონაცემთა გაცვლის სააგენტომ რიგით მეორე ეროვნული კიბერ ოლიმპიადა ჩაატარა. კიბერ ოლიმპიადის მიზანია კიბერუსაფრთხოების სფეროს განვითარების ხელშეწყობა და პოპულარიზაცია, ასევე იმ პერსპექტიული ახალგაზრდების გამოვლენა და წახალისება, რომლებიც ფლობენ შესაბამის ტექნიკურ ცოდნასა და კომპეტენციას. თემაზე საუბარს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელთან ნიკა გაგნიძესთან, ISSP-ის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელთან მაია გოგუაძესთან და ISSP-ის კომუნიკაციების მენეჯერთან ნინი სიმონიშვილთან ერთად განვაგრძობთ საღამომშვიდობა
მადლობის სტუდიაში მომბრძანებისათვის და სტუმრობისთვის. ბატონიკა, რიგით მეორე ოლიმპიადა რომ შევაფასოთ, ასე ვთქვათ, რა შედეგები მივიღეთ, იყო თუ არა ეს დამაკმაყოფილებელი, ვახსენე მიზნებიც, მაგრამ უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, ასე ვთქვათ, რა არის ამ ოლიმპიადის საზრუნავი სამომავლო. დიახ, მოგესალმებით. მეორეჯერ ჩავატარეთ კიბეროლიმპიადა, შარშან ჩავატარეთ პირველად და 150-მდე მონაწილე იღებდა მონაწილეობას ამ ღონისძიებაში. შარშან კი. წელს იყო 124 მონაწილე, 45 გუნდი. ასე ვთქვათ, ეს მონაწილეები გუნდებად იკვრებიან და გუნდებს შორის შეჯიბრება მიმდინარეობს. ამოცანებს ხსნიან კიბერუსაფრთხოების თემატიკაზე. ძირითადად რა სახის ამოცანები, ანუ რეალურ კი ბატონო, ეს არის რეალური ინციდენტების და ამოღებული ამოცანები შედგენილი, უпростоრად იქიდან ამოღებული არის ის ინფორმაცია, რაც სენსიტიურია, ვთქვათ, ორგანიზაციის შესახებ, ან პერსონალურია თუ არის რამე და ასე შემდეგ და დატოვებულია მშრალი მასალა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ამოცანის ამოხსნისთვის არის საჭირო და კრიტერიუმები რა არის მონაწილეობის მისაღებად? კრიტერიუმები, ესე კონკრეტული კრიტერიუმები არ გვაქვს, უბრალოდ უნდა იყოს მოსწავლე ან სტუდენტი 25 წლამდე ასაკის, რომელსაც ტექნიკური ცოდნა გააჩნია, თვითონ აქვს ეს ყველაფერი ნასწავლი, გამომდინარე იქიდან, რომ არც სკოლაში და არც უმაღლეს სასწავლებელში მსგავსი რამ არ ისწავლება. ისინი თავისთავად სამწუხაროდ გასაკვირველია, თვითონ თავისთავად აფასებენ, რომ შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, მოდიან და შემდგომ შედეგი რაც მათ მიერ იდება, იმას ჩვენ ასე ვთქვათ, ვაანალიზებთ და შედეგებზე გამარჯვებულებზე ვისაუბრებთ, კაპიტან მაიას მინდა ვკითხო, ISSP-ის ჩართულობაზე ზოგადად ამ პროექტში და მის მნიშვნელობაზე თქვენ როგორ აფასებთ? დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისთვის, ბექა. ჩვენ უკვე მეორე წელია ვართ სპონსორების რანგში წარმოდგენილი. შარშანაც ვიყავით ერთ-ერთი სპონსორი. თუმცა ვფიქრობთ, რომ ჩვენი როლი ცოტა უფრო მეტია, ვიდრე სპონსორობა, რადგან ჩვენი კომპანია არის კონკრეტულად ფოკუსირებული ინფორმაციული უსაფრთხოების სფეროში და შესაბამისად ჩვენი წილი პასუხისმგებლობა გვაკისრია, რომ დავეხმაროთ ზოგადად ახალგაზრდა თაობას, რომ უფრო მეტად გამოავლინონ თავიანთი შესაძლებლობები, დავეხმაროთ შემდგომ დასაქმებაშიც და თუ საჭირო იქნება რეკომენდაციებიც გავუწიოთ. ბატონო ნიკომაც ახსენა, რომ თქვათ სკოლაში არ ისწავლება თქვათ ის კიბერუსაფრთხოების რაღაც გარკვეული თეორიული საბაზისო ცოდნა, ალბათ ამას ყველაფერს სჭირდება. ანუ ეს ვთქვი, რომ არის სამწუხაროდ ალბათ რომ არის თქვენ ასე ვთქვათ, რა კუთხით ხართ ამ განათლების მიმართულებით ჩართული? რაც შეეხება კონკრეტულად განათლებას, ჩვენ ამ ეტაპისთვის გვაქვს ძალიან კარგი ინიციატივა. ეს არის არაკომერციული ინიციატივა სახელწოდებით კიბერაკადემია. კიბერაკადემია უკვე უკრაინაში რამოდენიმე ხანი არსებობს და საკმაოდ წარმატებულად ფუნქციონირებს. კიბერაკადემიის მთავარი მიზანი არის, რომ ახალგაზრდა თაობას დავეხმაროთ დარგობრივი განათლების მიღების კუთხით. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეისათვის ვაწარმოებთ რამოდენიმე საქართველოში წარმოდგენილ უნივერსიტეტთან მოლაპარაკებას, რომ მომავალი წლიდან სასწავლო პროცესში ჩაუშვათ აკადემიური სწავლების კურსები, კონკრეტულად ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულებით, რომლის გავლის შემდეგაც ეს სტუდენტები არსებობენ. მზაობა არის მოლაპარაკების პროცესში? არის, რა თქმა უნდა, მზაობა ძალიან დიდია, ცოტა ეგზოტიკურია ეს ყველაფერი, მაგრამ საინტერესო. და რაც ანუ ამ ტრეინინგების გავლის შემდგომ სტუდენტი თავის დიპლომთან ერთად ასევე აიღებს საერთაშორისოდ აღიარებულ სერტიფიკატს, რაც თავისთავად მათ დაეხმარებათ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში გაემგზავრონ და მარტივად მიიღონ ესა თუ ის სამუშაო ადგილი. ნინი, თქვენს მინდა კითხოთ, როგორც კომუნიკაციების მენეჯერს, შარშან იყო 150 მონაწილე, წელს 124, შეიძლება ციფრი არის შემცირებული, მაგრამ რეალურად ანუ ხარისხობრივად ამ ერთ წლის განმავლობაში თუ გაიზარდნენ ეს ადამიანები, ზოგადად და ეს პროცესი რამდენად მნიშვნელოვანია, მანამ სანამ ჩვენ მივალთ იგივე კიბერ აკადემიის ჩამოყალიბებამ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მონაცემთა გაცვლის სააგენტოს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისთვის, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ დღესდღეობით რა მდგომარეობაა მსოფლიოში, ეს არის ძალიან დროული და საჭირო ინიციატივა. აი 2 დღის წინ, სულ რაღაც 2 დღის წინ გერმანიაში, თურქეთში, რუსეთსა და უკრაინაში განახორციელეს კიბერშეტევა 200-მდე ორგანიზაციაზე, ეს იყო კრიპტოლოგიური შეტევა და ინფორმაციის სანაცვლოდ კრიმინალებმა მოსთხოვეს ორგანიზაციებს გარკვეული თანხა.
აქედან გამომდინარე არის ძალიან დიდი ზრდა მოთხოვნაზე პროფესიონალების მიმართ, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში. შესაბამისად, ესეთი ტიპის ღონისძიებები ჩვენ გვეხმარება, რომ მოვიზიდოთ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა და ჩავრთოთ ისინი ამ პროცესებში. მე ძალიან გამიკვირდა, როცა ღონისძიებას დავინახე საკმაოდ პატარა სკოლის მოსწავლეები, რომელთაც მასწავლებლები გარეთ გულშემატკივრობდნენ, ასევე ვეძებდი თვალებით გოგონებს და ძალიან გამიხარდა, რომ იყვნენ ნაკლები, ბიჭებზე ნაკლები, მაგრამ მაინც ეს არის, ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ზოგადად მსოფლიოში ესე ითვლება, რომ ქალები უმცირესობას შევადგენთ კიბერუსაფრთხოების. თუმცა საკმაოდ ბევრი ქალი მუშაობს იგივე სილიკონზე, ანუ ეს პრობლემა. მაგრამ უფრო მეტი არის მამაკაცი ვიდრე ქალი. რაც შეეხება შედარებას შარშანდელთან შედარებით, მე როგორც ვიცი, წელს უფრო გართულებული არის პროგრამა, იქიდან გამომდინარე, რომ შარშან გამოვლინდა, რომ მართლაც ძალიან დაინტერესებული და ნიჭიერი ახალგაზრდები იყვნენ. ბატონმა დავით ქვათაძემ განაცხადა, რომ სადილზეც კი არ გავიდნენ, იმდენად ჩართულები იყვნენ ამ პროცესში და შესაბამისად ვთვლი, რომ წელს ხარისხი თვითონ ღონისძიებისაც და ნაკადისაც არის გამოგვაჩენილი. ბატონიკა, გაგრძელების პერსპექტივა, ანუ გაგრძელდება თუ არა ეს პროექტი, იგეგმება თუ არა, რომ რაღაცნაირად გახდეს საერთაშორისო, იმიტომ რომ თქვათ იგივე გამოცდილების გაზიარება შეიძლება სხვა ქვეყნებიდანაც ამ მიმართულებით. კი ბატონო, რაც შეეხება საერთაშორისო გახდება თუ არა, ჯერჯერობით ალბათ ადრე ამაზე საუბარი, სულ მეორეჯერ ჩავატარეთ და ნახოთ შემდგომ როგორ განვითარდება, თუმცა ეს პროექტი გაგრძელდება აუცილებლად. წელს ნაკლები მონაწილე ყავდა, შეიძლება იქიდან გამომდინარეც, რომ ზოგიერთ უმაღლეს სასწავლებელში სწავლა არ დაწყებულა ოქტომბრის შუა რიცხვებამდე და ინფორმაცია მათ ანუ ვერ მივაწოდეთ ნორმალურად, ხო, და შეიძლება აქედან გამომდინარეც არის, რომ რაოდენობა მათი იყო ცოტა ნაკლები. გამარჯვებული გამოვლენილია, ხო? გამარჯვებული გამოვლენილია, ერთ-ერთმა გუნდმა ყველა ამოცანა ამოხსნა. ბოლო ორი ამოცანა ბოლო წუთებზე ამოხსნეს და ძალიან დაძაბული ბრძოლა მიმდინარეობდა იქ მეორე მესამე ადგილებს შორის და ძალიან საინტერესოა ბავშვებისთვის თვითონ ეს ღონისძიება, სიხარულით მოვიდნენ, მთელი დღე ისხდნენ იქ და ნახევარი საათით გადავწიეთ კიდევაც მსვლელობის პერიოდი, იმიტომ რომ ვიცი რომ 9 წლის, 10 წლის, 12 წლის მონაწილეებიც იყვნენ და კარგია რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ ჩართულობა ამ ასაკშიც ბავშვების არის და მათ აინტერესებს ზოგადად ეს სფერო, რომელიც იდეაში საკმაოდ მაღალანაზღაურებადიც არის მაღალი დონის პროფესიონალებს თუ ავიღებთ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, წარმატებებს გისურვებთ. ნიკა გაგნიძე, მაია გოგუაძე და ნინი სიმონიშვილი იყვნენ საქმის კურსის სტუმრები. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ორ შაბათს შევხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ისევ TV პირველზე. მადლობა რომ გვიყურებთ, დროებით.